და მე შემეძლო ახალ არჩეულებსიც მიმეღო ეს მონაწილეობა, მაგრამ უნდა აღეზრა საქმე რო არ მიმეღო და ამიტომ უცبات დაიწეს საქმების აღზვრა. და ეს ისა, სისულელები რაღაცეთ რომ აბრალებდნენ პიარი რაც იყო ეს ნიანგები და უქრები ეს ხოს უცრაეთო ზღაპარია და აიღეს ჩემი დეკლარაცია და დეკლარაციაში რაც მეწერა დაიწეს ის გამოაცხადეს უკანონოდ. სრების განმავლობაში ხა დეკლარაციას ყავსებთ თქვენს ხო და ეხა დღეს რომ გამოაცხადოთ იცი რადას გიწერიათ უკანონოა ოქროსთან დაკავშირებული რაღაცები ნაცობრივიდან მახსოვსო ჩემამდეც არის მოსული რომ რაღაცა ლევან მამალაძე ოქრო რაღაცა რეალურად ანუ რეალური ამბავი რა იყო მოგიყვებით ამასაც ესეც ამის აი შემა natiლი არის რა სააკაშვილისთან დაპირისპირების თემისა ეს არის პერიოდი როცა სააკაშვილი არის იუსტიციის მინისტრი და ეს არის პერიოდი, როცა იგივე მადნეული кварციტი, ესიც თბილისის რაიონში ერთ-ერთი ფხვილის წარმოება, აიყო პრობლემები და იქ დირექტორი შეიცვალა, ახალი დირექტორი დაინიშნა ზურაბ لوبჟანიძე. გამოცდილი და მან რო შეისწავლა საკითხი აღმოჩნდა სულაც სხვა რაღაც. აღმოჩნდა რომ თურმე ის თქვათ ინვესტორები ეგრეთ წოდებულები, იტყუებდიან, ხან იმის ოქროშემცველობაზე იტყუებდიან, სტენიანობაზე იტყუებდიან და თავის ინვესტიციებს ბერავენ და გამოყავთ ესე რომ ხალხს რომელსაც მისცეს უნიკალური ადგილი რატო იყო საბჭოთა პერიოდიდან ეს მაგდან იდებოდა. ნუpoweba კი არ ჭირდებოდა იდო უბრალოდ იძuadgilseta unda gadagemushavebina. ეს ინვესტორები ამას ამუშავებდნენ, ქვნიდენ athas machinatsiebs და valsadebden pirikit saqemtipus satsarmo. და ისე გამოიყვანეს, რომ დააგროვეს ვალები და მიმართეს სააკაშვის, ოი ხვალები დაგროვილია, შენ ეს დაგვიდასტურე და ვალებში სახელმწიფომ გადმოგვწეს ეს საწარმო. ანუ სახელმწიფოს ართმევდნენ კონებას. აი სიტუაცია გვაქვს ჩვენ და გვიბარა შევარდნაძემ გითხრა რომ გაარკويت რა ხდება რა ამბები არის პირველად რაცი იყო ესე დირექტორის მეშვეობით ინფორმაცია ამოვიღეთ პირველი წყარო გაგვაჭთა და მიმართეთ შემდგომ ესე იგი იმას კონტროლის палаტას და სულხან მოლაშუნმა შემოწმება დანიშნა იქ აუდიტი და ამოვარდა რაღაც სასწაული მასალები რომ მილიონობით დოლარს ითვისებენ სახელმწიფო სკე არ მართებს იმათ მართებს სახელმწიფო ეს მასალა ყველაფერი დავაყენეთ ჩვენ თავরবিის ხტომაზე სააკაშვილი გაგიჭდა ამ მოხდაშარულიდან უთქვიან სააკაშვილ როცა ის დაუდა იმიტომ რომ მას კონდა კორუფციული გარიგება იმ ინვესტორებთან და მისი საადვოკატო მუშაობდა მათ დასაცავად ეს პრასაც ამ ბარაუდი კი არა ის აი ბავს მე ხალს ფაქტებს ვიძახი და გამოვიდა ისე რომ ვემუქრებოდნენ რომ სტოლგორმის აი ბიშა გამოდის ფავრომის ფლომაზე იძახის ბატონო ეთვარ ჩვენ წავაგებ სტოლგორმის არბიტრაჟს მოდით გადაავცეთ ეს საწარმოები ინვესტორს და ჩვენ საპირისპირო დავდეთ და სულხანმა რასაც ჩვენ ვამბობთ ფაქტიურად მისმა აუდიტმა დაადასტურა და სულხანი რო აწამეს ის erterty ai ამის ის არის გაგრძელება ამ სიტუაციის და არ მივეცით ჩვენ საშუალება რომ მიშა სააკაშვილის ეს სახელმწიფო ქონება გაესხვისებინა და საჩუქრად გადაეცათ სრულ ინვესტორებისთვის და ამის დამადასტურებელი კიდევ რა არის იცით როცა ჩვენ ეს დავითავით სახელმწიფოს სახელმწიფო საწარმო და პრეზიდენტი გახდა სააკაშვილი ერთ კვირაში რუსულ კომპანიას საჩუქრად ლარა თუ რაღაცა სიმბოლურ ფასად გადასცა და დღესაც მათი ფლობელობაში არის მადნეული кварციტი აი ეს არის ფაქტი და ეხლა ვინ რა გააკეთა და ვინ ამ ეს ოქრო რატო გამომიგონეს იცით? პიარი, პიარში იყhti და მიშა ფულებს და ჩვენ პიარში ვაგებდით. ქურაო, კირაო და სააკაშვილი რუსთავ თბილისის იმაზე მარშრუტკაზე და მიკროავტობუსებზე ქალებს და ლაპარაკებდა როგორ ხედავდნენ რომ მამანაზე ზოდებს იღებს საბარგულიდან ხمامაღლა და მეტი რა უნდა ხალხს ეხლა? აი ესე გაართლა თქვენ თქვენს მეახლოებით აი ესეთი ინფორმაცია მოგივიდათ ну мне бабуш выықавы рацаро да информация моцло да не비스пер თავში далаგებული ვერ იქნებოდა мара ано თქვენ ამბობთ რო сабложамში თქვენი და ეს რაღაცა მарნეულიის ოქროს კავშირი მადნეულიის ოქროს კავშირი მიხელს აკაშვინის მიერ გავცელებული ჯორებია საც სამარ მე კი არ ვამბობ ეს არის ფაქტი მე ხა რასაც ვიძახი რო ფაქტი იმაზე ვარ გასულ ზგები და რასაც ვარაუდია მე გეტყვით რო ვარაუდია ეხა რაც მოგიყევით ეს არის ყველაფერი ფაქტები там маშენდეგ რაც ხელისუფლებაში მოვიდნენ თქვენს მემართ დაიწקס გამოძიება ესე რომ ვთქვა არა ნერი გამოძიება არ დაწყებულა როგორც კი 2003 წლის 23 ამიტან რა ქვია ნოემბრიდან რომ შემოიჭრ პარლამენტში იმ დღიდან იწება ჩემი დევნა და მე აღიხსნით რო როიწება ჩემი დევნა ჩვენ გადავედით გადავინაცვლეთ მაშინ აჭარაში და მე მქონდა იმედი რომ მე ვუთხარი რომ მეთქი დაλαგდეს სიტუაცია მე არ მინდა თქვენ ახო გაიმარჯვეთ და ამხედო რაც გააკეთეთ კი ბატონო ნერვიულობთ ჩემზე ისე ძალიან რაც გინდათ ის გიქნით არ შემეშვნენ ესენი მე არ შემეშვნენ მე მომიწია საერთოდ და რო ესე იგი ჩემი ხელში ჩაგდება რომ უნდა და ორი ჯგუფი ყავდა დაქირავებული ხარ მინდა ის ბიჭები დავასახელო მათი ბანდები რო იყვიან რომ ჩემი შვილები გაეტაცათ და მე იძულებული ყოფილიყავი ჩამოსულიყავი აქ აიស្კუნა დაგეგმილი და ეს გადამოწმებადი ინფორმაცია არის. აი სულერთ აი შემთხვევით გავხიზნეთ ჩემი ოჯახი რა. ეს მანისის რაიონში კომპიუტერი არიდგა საი თვალთვალი რო იყო და 1000 უბედურება და ეს იმფონზე როცა ბიძაჩემი დაკითხვიდან გამოვიდა და თავი მოიკლა მამაჩემის სოფელში წავიდა და ისი დორე მამალაძის სახლში ოდა სახლში საიდან გაქშენებული ეს დამის დამისაბუთეოდა ინსულტმა და არცხა და დედაჩემის გადაწება რო უნდათ მასკიანები რო მიდიან ჩემთან სახლში და ისა რა ქვია რუსთავი 2 დგას და უჩვენებს აქამდე მამალაძის დედა არ წაუყვანიათო და ელოდებიან როდის წაიყვანენ აი და ყოველდღიური ჩხრეკა და 1000 უბედურება ხა არ მინდა ხა ძალიან ჩაუყრომავდი ამაში და ოჯაკი კი გავხიზნეთ ჩვენ და მე საქართველოდან წავედი და სრულიად სიღრმისეული კონსპირაციაში ვიყავ, იმიტომ რომ ესენი დადიოდნენ და ყველანაირად ჩემი ხელში, ჩემი ხელში ჩაგდება უნდათ. მიშას აკაშვილი დადასტურება იმისა, რასაც მე ვამბობ. 2004 წლის თებერვალს თუ არ წდები, გამოდის პარლამენტის ხდომაზე და არის ეს კადრებიც და ნახე და გამოდის ძახის. რა ნუ თუ ვერ ხვდებით, ეუნი მიმართავს პარლამენტს, აი ამ ტრიბუნიდან აქედან, აა ისა ნუ თუ ვერ ხვდებით, რა შედეგს მივაღწეთ. ნუ თუ ვერ ხედავთ, რომ ამ დარბაზში შედეგი არ არის, რომ ამ დარბაზში მამალაძე არ ზისო? მეტი პოლიტიკური დაtwirtu ამ თემისა რა არის? პიტონ გამოდის და ამბობს, მისი სიტყვებია. რაც შეეხება შემდგომ განვითარებულ სიტუაციას, თქვენ ამ ძიება იყო თუ არანერძიე, პარყოფილა, რა ძიება უნდა ყოფილიყო, ვიღაცა ინდუსი იპოვეს, საქმე კონდ იყო აგზრილი, აგზრული მასზე, ბრიტანე ბრიტანეთში ცხოვრობდა და დაუკავშირდა პროკურატურა, უთხრა თქვენო დაწერეთ ესე და გაუგზავნეს ტექსტი, იმან ფაქსი გამოაგზავნა, სამან ფაქსი ჩამოვიდო და საქმე აგზრეს უკვე. მერე ჩამოდის ფაქსი, ეს არ არის საკმარისი, რაღაც აბსურდული თემა და ითხევენ ჩემს დეკლარაციას და რაც კი გაგვაშ და ყველაფერი გამოაცხადეს უკან. თქვენი აზრით, რამგანა პირობა თქვენს მიმართ ესეთი დამოკიდებულება სააკაშვილის? აბუძე რამდენი რაღაცა მოყვები? პოლიტიკური დაპირისპირება, პოლიტიკური, თქვათ, კონკურენცია სააკაშვილის მე აღიქვა და კონკურენტად და მაშინ თუ 2000-ს თაც თუ კი ვინმე პოლიტიკური ჯგუფი იყო ძლიერი, ეს ჩვენი ჯგუფი იყო და ის ხედავდა რომ ჩემი განადგურება უნდა და მე ხარ შეიძლება მithქვას მესმის პოლიტიკური დაპირისპირება და რაღაც, მაგრამ შეიძლება ქიშპობაც იყოს და კონკურენციაც იყოს, მაგრამ განადგურებას სხვა დაპირთვა აქ. მას ეს უნდა და განადგურება უნდა. სხვები როგორ გონიათ, მე რო ციხეში მოხვედრილიყავი სააკაშვილის ციხეში, რა დამემართებოდა? და ამის დასწურაც ხო კიდე მომენტს მოგიყვებით. და მithkwam სხვაგანაც ეს იყო 2004 წლის იანვარი 20 თუ 21 იანვარი იყო, ამიტომ ეს დაფიქსირებულიც გვაქვს და მე დაურეკე ბარამიძეს და ვეუბნები მეთქი, მაშინ ministria და ჩვენ გარკვეული მეგობრობა გვაქვს აღირებ და მე ვუთხარი, გია რა ხდება რა რა გინდათ მეთქი, თუ გინდა ჩამოვალ არ მეშובით რაღაცა მაკინაციებს მიწყობთ მეთქი, ჩამოვალ და მომეცი გარანტია, რომ იქნეს ღია შესაძლებლობა. ამის გარანტია მომეცი მეთქე. არგი ჟვანიას დაველაპარაკებიო, დამირეკე მეორე დღეს, და მეორე დღეს და მითხრა ჟვანიას სიტყვები გამონცსა ზურაბის რომ შენ ჩამოსვლა გამორიცხულია, შენი გამოყენება უნდათ ჩემს საწინააღმდეგოდ და სიცოცხლის გარანტიას ვერ გაძლევთ. აი ეს იყო და ეს და ამის მერე მე უკვე საერთოდ კონტაქტები გავწყვიტე. თქვენი ასლეთ მარტო სააკაშვილი იყო, ვინც გდევნيد და თახალთავრობაში თუ ჟვანია და სხვა ვინმეც იყო. არა ეხა მე მე ვიღა უკები საკაშვილიც ochonda piradi chemitan dapirispirebis sapuzvlebi rats mogiqevit imito ro miuchedavat imisaro sveptan mas sheizlo gaimarjva da daeshinebina da ragatsa shedegi miego არც პირად დებატებში და არც საქმეებში სააკაშვილის ჩემს მიმართებაში შედეგი ვერ მიიღო ვერც პოლიტიკურად და ვერც თქვათ იგივე სახელმწიფო ფუნქციონერებიდან გამომდინარე ეს არ ხონდა მაგრამ მე წავაგე პიარში მე პიარის შედეგად გავნადგურდი და ჩემი ოჯახის წევრები სააკაშვილის მიერ დაფინანსებული პიარის შედეგად განადგურდნენ აი ეს არის